დაბინძურებული გარემო, ультраისფერის სხივები, არაჯანსაღიკვების რაციონი თუ თავად ცხოვრების სტრესული სტილი. დღევანდელ მსოფლიოში უამრავი ფაქტორი მოქმედებს ჩვენი კანის დაბინძურებასა და სტრუქტურულ შლაზე. დღეს ავერსის რუბრიკაში გავიგებთ, როგორია ინოვაციური ფორმულებით დამზადებული პროდუქტები, რომელიც გრავიტაციას ეწინააღმდეგება, აჯანსაღებს და ახალგაზრდავებს სახის და სხეულის განს, გვიცავს დაბინძურებული გარემოს და ультраისფერის სხივებისგან. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს ავერსის ბრენდ მენეჯერს ლანა ყიფშიძე, სტილამ შვიდობისა. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ და მოგვიყევით, რა ბრენდი გვაქვს დღეს წარმოდგენილი. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ავერსი დღეს წარმოგიდგენთ ბრენდ გუდკურს, ეს არის იტალიური წარმოების ბრენდი, რომელიც უკვე წარმატებით იყიდება სოფლიოს 90-მდე ქვეყანაში. მათ შორის ერთ წელზე მეტია უკვე საქართველოშია წარდგენილი ექსკლუზიურად ავერსის სააფთიაქო ქსელში. და მე საოცრებები შორიდან გუდკური. კი, ძალიან და ძალიან შეიყვარა მომხმარებელმა ამ ხნის განმავლობაში. გუდკური გვთავაზობს მოვლის ორ ხაზს, გადავალ უკვე მოვლის ხაზებზე, მოვლის ორ ხაზს და პირველ რიგში გაგაცნობთ ანტი ეიჯ ხაზს, ეს არის ეიჯ ბალანსი ხაზი და ფაქტობრივად ეს ხაზი არის ცოცხალი პროდუქტების, ასე ვთქვათ, ხაზი, რომელიც გაჯერებულია პრებიოტიკებით და პრებიოტიკები ეს არის ცოცხალი ორგანიზმები, რომლებიც პირდაპირ ებრძვიან ამ ასაკობრივ და სხვადასხვა დამაზიანებლებს, ასე ვთქვათ. პირველ რიგში ეს არის თავისუფალი რადიკალები, რომლებიც ჩნდებიან ჩვენ სახის კანზე ასაკთან ერთად და აზიანებენ კანის სტრუქტურას და იწვევენ მის შლას. შესაბამისად, თითოეულ პროდუქტში განზავებულია პრებიოტიკები და გარდა ამისა ასევე E და C ვიტამინი, რომელიც ასევე ძლიერი ანტიოქსიდანტებია, ვიცი? ძალიან სასარგებლოა. მინდა რომ კონკრეტულად პროდუქტებიც გაგაცნოთ. კაქვეთან ჩაგეკითხებით, ანტიგრავიტაციული კრემი, ხო? ანტიგრავიტაციული კრემი, ეს არის საცხი, რომელიც ეწინააღმდეგება ზუსტად აი მიზიდულობის ძალას, ასე ვთქვათ, როდესაც ასაკში შევდივართ, კანი ხდება უფრო მოშვებული, კარგავს ტონუსს, ხო? რაც იწვევს, კი, რაც ეშვება ქვევით და შესაბამისად ეს იწვევს ნაოჭებს, სხვადასხვა დაზიანებებს, ლაქებს და ასე შემდეგ. სწორედ ეს საცხი ანტიგრავიტაციული, ასე ვთქვათ, საცხი გვეხმარება იმაში, რომ აღვედგინოთ კანის ტონუსი, ნაოჭებს ვებრძოლოთ და ასე შემდეგ. გვაქვს გამწმენდი ტონერები, ორი ერთში პროდუქტი, რომელიც გაწმენდასთან ერთად ტონირებას ახდენს სახის კანის. გვაქვს ასევე თვალის კრემ გელი, რომელიც გრძელვადაში, გარდა იმისა, რომ ძალიან კარგ შედეგს იძლევა ნაოჭებთან ბრძოლასთან მიმართებაში, ასევე აქვს დაუყოვნებლივი ეფექტი. გამოყენებისთანავე, კი, კი, აქვს ერთგვარი განსაკუთრებით აქვს შემავსებელი ეფექტი, ასე ვთქვათ, და გამოყენებისთანავე გძნობთ ეფექტს ძალიან კარგად თვალსაჩინო. ძალიან ტკივნეულია ასევე ასაკობრი ასაკში დეკორტეს და ყელის ზონა. ამ მიმართულებით განსაკუთრებით კინოულად აისახება ხოლმე ასაკობრივი, ასე ვთქვათ, დაზიანებები დეკოლტის არეში. შესაბამისად, გუდკურის ეიჯ ბალანსის ხაზი გვთავაზობს კონცენტრატებს, შრატებს, ზეთებს, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაბალ მოლეკულურ პროდუქტებს, რომელიც უფრო კარგად და ღრმად ატენიანებს კანს და გარდა იმისა, რომ სახეზე უნდა გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, არანაკლებ ყურადღება ჭირდება დეკოლტის არეს და შესაბამისად ეს პროდუქტები გამოიყენება ასევე დეკოლტის არეში და მუშაობს ამ არეზეც. შემდეგი პროდუქტების ხაზი, ასე ვთქვათ, ეს არის anti-pollution ხაზი, ან დაბინძურების, კი, ზუსტად დაბინძურების საწინააღმდეგო ხაზი, რომელიც გვიცავს და რა დაბინძურებაზეა საუბარი, ეს არის გამონაბოლქვი, მტვერი, კონდიცირებადი შენობები, სადაც დიდი ხნის განმავლობაში გვიწევს ყოფნა. სახლში მისულებს, როდესაც პირადად მე ვიშორებ ხოლმე მაკიაჟს, აი იქო დავხედავთ ბამბის დისკას. საკმაოდ არასასურველი ფერი აქვს, კი. ზუსტად ეს არის დაბინძურება, რომელიც დღის განმავლობაში გროვდება ჩვენ სახის კანზე და სწორედ ამისგან გვიცავს pollution free-ის გუდკურის ხაზი. შეიცავს კონკრეტულად ვულკანური წარმოშობის დანამატს, ზეოლიტს, რომელსაც აქვს უნარი, რომ აირეკლოს და არ შეუშვას, ასე ვთქვათ, ჩვენს კანში და ჩვენი კანის შრეებში ესეთი ტიპის დაბინძურებები. თავაზობს pollution free-ის ხაზი თმის, ტანის, სახის მოვლის შოლებების სრულ ხაზს და მინდა განსაკუთრებით სეზონიდან გამომდინარე გამომახვილო ყურადღება სპრეიზე, რომელიც რუჩთან ერთად ძალიან ისეთი სასიამოვნო გამოსაყენებელი სპრეია. ტანისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ თმაზეც და ტანზეც. დაგვიცავს ультраისფერის სხივებისგან, გამონაბოლქვისგან, ტვერისგან და ამასთანავე აქვს ძალიან სასიამოვნო სურნელი და სასიამოვნო პროდუქტია, კი, რა თქმა უნდა. კიდევ რა გვაქვს? Შეგიძლიათ ნახოთ და ასევე
Ավոլ դղի որի գամող են էպիս սացխի ես թխութմետի դամցավի պակտորիտ, սախիս սացխիր, ոմելից գարդայիմ սարը դագույցավոսում սիս մավնը գամոգմեն դեպիսկան, դագույցավոս ասեղ է դաբինձուր էպիսկան, դա սխա մավնը պակտոր էպիսկան. Ձալին սասիեմունու պակտորը ապսամ սպրեիս, ես կոնգրետուլատ արիս թմիզտատ անի սպրեի, շագուզվետ գիզգան մալուբաշի համդեն ջերմ է գամովի խենոտ, ալգնիշնավքի դավերտխլում ակուսասիամնոն սումներ դա գուակուսասև է սախիս սպրեի, ռոմոսաց վիղ են ապտրոգործ մակիաժսը, Ամ սպրեիս կամագրիլ է բելի էպեկտի, այս կամագրիլ է բելի էպեկտի, կամագրիլ է բելի էպեկտի, դա գոլը պրտաներթատ ասև ուծգոպս շենարջուն է բաս խել սրոմտկատ մակիաժի շմտխովաշիմ, դգրադի գաղթես չույնի մակիաժի, ա Շավիս խուրապտ ասեղ գագոգրիլ էպս դա ատենիան էվ չենց կաս։ Հադովասաց անի չեպս։ Շաբոտ գույրիս ակցի էպսաց ունդակ գիտխոց, տրադիցի ուլա, դրագոգ սամշեպտ խոյաշի մոմխումարելուստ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 ուststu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 stst
მაქსიმალურად აგერჩევინებენ იმ პროდუქტს, რომელიც თქვენთვის არის საშუალებელი. Ძალიან დიდი მადლობა, ლანა. აუცილებლად დაგიბრუნდებით. ახლა გემშვიდობებით.